შემდეგი თემა, რომელიც Forbes-ის კვირამ თქვენთვის დაამუშავა, ხმაურიანი განხილვები ახლავს თან საქართველოს საპარტნიორო ფონდის მომავალს, რომელიც ჯერ კიდევ ნაციონალური მართველობის დროს შეიქმნა. Მე არ ვსურს სხვა დეტალებზე საუბარი, რადგან ადამიანი, რომელსაც ახლა დავიმოწმებ, დღეს არის საპატიმროში, თუმცა დაზუსტებული გადმოცემით ვიცი, რომ საპარტნიორო ფონდის შექმნის იდეას იმ პერიოდში წინ უძღოდა აი სრულიად მარტივი გადაწყვეტილება, რომ თავრობიდან წასული მაღალჩინოსნები უნდა დასაქმებულიყვნენ ღირსეულათაც და ანაზღაურებითაც, რაც მათ მოუსპობდა შესაძლებლობას წასულიყვნენ პოლიტიკურ ან ნებისმიერ ოპოზიციაში. Реалоба იყო ეს. Მაგრამ დღეს ეს ფონდი სრულიად სხვა მოთამაშედ იქცა ქართულ ბიზნეს გარემოში და ფაქტია, რომ ყველა, შინაური თუ გარეული, მომსვლელი თუ წამსვლელი, სავალუტო ფონდი თუ სხვა ფინანსური ორგანიზაციები და რაც თავარია თავად საპარტნიორო ფონდში, საუბრობენ მის სასწრაფო რეორგანიზაციაზე. Სად ვართ და რაც თავარია, როგორ დავიწყეთ ეს ყველაფერი? Მოდი ვნახოთ ნინო კვინტრაძის რეპორტაჟი საპარტნიორო ფონდზე. დასაბამიდან ვიდრე დღემდე. Ეს თავის დროს რო გამიგოთ ასეთ საკითხს, ეს არის საპარტნიორო ფონდის შექმნის საკითხი, რომელიც თავის ფუნქციას სწორედ იქნება ექსპორტის ახალისება, თავის ფუნქცია იქნება კერძო სექტორის აქტიურობის ახალისება, ისეთ ასე შეიქმნა და ასე წარმოედგინა საპარტნიორო ფონდის ფუნქციები ჯერ კიდევ ყოფილ ხელისუფლებას. Მას შემდეგ 8 წლის განმავლობაში კი ფონდის მანდატზე, ფუნქციებსა და მოვალეობებზე მსჯელობდა ყველა, დაწყებული თავად ფონდის ხელმძღვანელობიდან და სრულებული მთავრობის პირველი პირებით. Თუმცა მისი სტატუსკო არც ერთი პრემიერის პირობებში არ შეცვლილა. ყველა ის წარმოება, რომელსაც ექნება შეფასების მიხედვით პოტენციალი, რომ გახდეს ექსპორტიორი, იქნება დაფინანსებული. ეს ეხება როგორც მცირე და საშუალო საწარმოებს, ასევე მსხვილ საწარმოებს. საპარტნიორო ფონდის მანდატის ცვლილებას ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში აანონსებდა, თუმცა ფონდის სტატუსკო არც მისი მმართველობის პერიოდში შეცვლილა. მეტიც, ფონდის ამჟამინდელი აღმასრულებელი ხელმძღვანელი დავით საგანელიძე ამბობს, რომ ფონდის რეფორმას მხარი სწორედ კვირიკაშვილის მთავრობამ არ დაუჭირა. 2015 წელს, როცა ჯერ კიდევ პარლამენტში ვიყავი, მაშინ ვამბობდი, რომ ასეთი ტიპის სტრუქტურების რეორგანიზაცია საჭირო, რაც შეიქმნა თავის დროზე ძველი ხელისუფლების დროს. Михаил Саакашвилис дрос су სხვა მიზნებით შექმნილი სტრუქტურა, რა თქმა უნდა, უნდა შეცვლილიყო და უნდა შეიცვალოს. საპარტნიორო ფონდის ცვლილებისთვის კი არაერთი ვარიანტი განიხილებოდა. ამისნით მთავრობამ KFW-ს სპეციალური დოკუმენტის შემუშავებაც დაუკვეთა. დოკუმენტი შემუშავდა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ისიც როგორც ფონდის მიერ შემუშავებული არაერთი საინვესტიციო დოკუმენტი თაროზე შემოიდო. ფონდის მანდატის ცვლილება დღის წესრიგში კიდევ ერთხელ რამდენიმე კვირის წინ დადგა. Პირველ რიგში მხარს ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ რეფორმირება სჭირდება ნამდვილად და რომ ფონდს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი საქართველოს ეკონომიკის აღორძინების და განვითარების საკითხში მიიღოს, ამ პროექტში ჩვენ პრემიერ-მინისტრი პირველ რიგში გვიჭერს ხელს. საპარტნიორო ფონდის როლის შეცვლა სითხოვს ხელისუფლებისგან საერთაშორისო სავალუტო ფონდის. მეტის ფონდი აღნიშნავს, რომ საპარტნიორო ფონდი აღარ მოქმედებს იმ პირობებით, რაც ССП-ს პროგრამის ფარგლებშია გათვალისწინებული. ეს კი მაშინ, როდესაც ამ პროგრამით საქართველო ასეულობით მილიონი დოლარის მხარდაჭერას იღებს. საპარტნიორო ფონდი აღარ მოქმედებს თანმიმდევრულად პროგრამის ფარგლებში შეთანხმებული პირობებით. კერძოდ, მისი გარკვეული ინვესტიციები არ არის კომერციული მიზნების და ფონდი აღარ შემოიფარგლება პროექტებში მინორიტარული აქციების ფლობით. მოუწოდებთ საპარტნიორო ფონდს გააგრძელოს ოპერირება სავალუტო ფონდის პროგრამის ფარგლებში შეთანხმებული პირობებით. ასევე მოუწოდებთ ხელისუფლებას განიხილოს საპარტნიორო ფონდის საჭიროება მისთვის სხვა პროგრამების მხარდაჭერის კუთხით. ეს კი უკვე 5 ივნისია. კომიტეზე საგანელიძის გამოსვლიდან რამდენიმე დღეში ფონდს მართველი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი ეწვია. რაზე ისაუბრეს ივანიშვილმა და საგანელიძემ მედიისთვის უცნობია, თუმცა ფაქტი ერთია. სტუმრობიდან ზუსტად ერთ დღეში საპარტნიორო ფონდის წესდებაში ცვლილებები შევიდა. 6 ივნისით დათარიღებულ დადგენილებას საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე აწერს ხელს. ცვლილებების შედეგად გაიზარდა ფონდის მუშაობაში მთავრობის ჩართულობა. სამათვალყურეოს საბჭოში კომერციული ბანკების წარმომადგენლები კი ბიზნეს ასოციაციებმა შეცვალეს. რა რეალური შედეგი მოაქვს საპარტნიორო ფონდს, რომლის შენახვაც მთავრობას მილიონობით ლარი უჯდება რთული დასათვლელია? ფონდში შემავალი სახელმწიფო კომპანიებიდან გამომდინარე, უკვე წლებია საპარტნიორო ფონდი ფინანსურ წელს ასეულობით მილიონი ლარის ზარალით ასრულებს. ამის პარალელურად კი ვალის მომსახურება უწევს.
კერძოდ 2015 წელს კრედიტ სუისისგან ფონდმა 150 მილიონი დოლარი სვალი აიღო. 2018 წლის ბოლოსთვის ფონდს აბალურად წოდებული ამვალიდან 87 მილიონი დაფარული ჰქონდა. დანარჩენი თანხის დასაფარად კი დაახლოებით წელიწადნახევარია დარჩენილი. როგორ ახერხებს წაგებაზე მომუშავე სტრუქტურა მილიონობით დოლარის დაფარვას მაშინ, როდესაც ფონდის ხელმძღვანელობა ღიად საუბრობს, რომ შემოსავლის წყაროდან სახელმწიფო კომპანიებიდან დივიდენდებს ვერ იღებს, კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ისევე როგორც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, ის თუ რა ფორმით გააგრძელებს სტრუქტურა ფუნქციონირებას.